დაცულია გენაცვალეში. ხშირად ირღვევა უფლებები, როცა არ იციან გაკვეთილი. გაკვეთილზე მაგალითად ბრაზდებიან მასწავლებლები. სამწუხაროდ ვერ ვიტყვი, რომ ბავშვების უფლებები დაცულია. ოჯახიდან უფრო მეტად იხედება ბავშვების უფლებო მდგომარეობა და ამას აუცილებლად უნდა მიექცეს ყურადღება. ვიდრე იყო მაგარი გაზრდილია და უფრო გაიზრდება, მეტრო ხალხი ისეთი მოდის განვითარება და ადამიანები, რომ ესენი უფრო მეც იზავენ ეგ ბავშვები, ვიდრე უქმნიათ. გააჩნია მშობელს, როგორი მშობელი ყავს ბავშვებს. ძალიან ბევრი უფლებები არ არის დაცული. ცემა, თუნდაც ოჯახში ძალიან ბევრი ცემს ბავშვს. ზოგ სკოლებში არის კი, რომ აი მაგალითად ბავშვებს ჩაგრავენ. ნაწილობრივ დაცულია. და ნაწილობრივ რაღაცა არის, რაღაცა შემთხვევები, ამასაც უნდა დიდი ყურადღების მიქცევა და მთავრობის მე სახელმწიფოს მხრიდან შეგნებულად ვიცით, რომ ბავშვის ძალადობა არ შეიძლება. კი, ზოგადად დაცულია ბავშვთა უფლებები. მთავრობის მიმართ მაინდამაინც დიდი ყურადღება არ არის ბავშვებზე. მე ვფიქრობ, რომ დაცულია. მაგრამ რაც უფრო მეტი ყურადღება იქნება, მით უფრო უკეთესი მომავალი გაგვეზრდება.